გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემას გავწყობი მე, მარიამ ტაკიძე. დღეს სტუმრებთან ერთად სამ თავად ჰეშტეგს მიმოვიხილავთ. გადაცემის პირველ ნაწილში ადამიანის უფლებების ცენტრის იურისტთან, ნესტან ლონდარიძესთან ერთად მიმოვიხილავთ უსაფრთხოების პოლიტიკას, დაწყებულ ტრაგედიებსა და პასუხისმგებლობის საკითხებს. გადაცემის მეორე ნაწილში საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის უმცროსი ანალიტიკოსი ნინო სამხარაძე შემოგვიერთდება და ვისაუბრებთ უკრაინაში რუსეთის სარაკეტო ტერორის სამიზნეებისა და ომის ახალი თავის შესახებ ცივი ზამთრის წინ. გადაცემის მესამე ნაწილში ბათუმის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრის ხელმძღვანელი თომა კაკაბაძე შემოგვიერთდება და აჭარის რეგიონში პერსონალური ასისტენტის სერვისის დანერგვის შესახებ გვეტყვის უფრო მეტს. შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება გარდა სატელევიზიო ეთერისა შეგიძლიათ ჰეშტეგის ფეისბუქ გვერდზეც აქვე მოგწერეთ ის თემები და საკითხები, რაც თქვენთვის საინტერესოა ან ფიქრობთ, რომ დამატებით ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი უფრო ვწვლად მიმოვიხილოთ დღევანდელი თემები. პროკურატურამ გუშინ 19 ოქტომბერს წარუდგინა ბრალდება ვაკის პარკში 13 ოქტომბერს დაწყებულ ტრაგედიაზე დაკავებულ 9 პირს. შეგახსენებთ, რომ 13 ოქტომბერს ვაკის პარკის სადრევანში დონის დარტყმით 13 წლის მოზარდი დაიღუპა. ორი მოზარდი კი კლინიკაში გადაიყვანეს. 18 ოქტომბერს გამოძიებამ საქმეზე 9 ადამიანი დააკავა. დაკავებულებიდან ნაწილი თავს დამნაშავე დარწმუნდა. ბრალდება მოიცავს სამსახურეობრივ გულგრილობას, საწარმოში ჩადენილ გულგრილობას, სამუშაო წარმოებისას უსაფრთხოების წესის დარღვევას, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია, ასევე ყალბი ოფიციალური დოკუმენტის დამზადებაში დაფასებას, გამოყენებისა და განსაღების მიზნებს. უსაფრთხოების პოლიტიკის დატრიალებულ ტრაგედიებსა და პასუხისმგებლობის საკითხებს ადამიანის უფლებების ცენტრის იურისტთან, ნესტან ლონდარიძესთან ერთად მიმოვიხილავთ. Stumare gvietseba online chat-ით. Რამდენიმე წუთს დაუკავშირდებით ქალბატონ ნესტანს. შეგახსენებთ, რომ აღნიშნულ საქმეზე, რომელიც 13 ოქტომბერს დატრიალდა ტრაგედია, მხოლოდ 5 დღის შემდეგ დააკავეს 9 პირი. დაკავებული პირებიდან ზოგი არის დასაქმებული თბილისის მერიის მიერ დაქირავებული კომპანიის თანამშრომლები, ასევე არის თბილისის მერიის თანამშრომლები. ბრალდება გამოცხადდა გუშინ 19 ოქტომბერს. თავდაპირველად გამოძიება დაიწყო სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლის პირველი ნაწილით, რაც უსაფრთხოების წესების დარღვევას გულისხმობდა. მოგვიანებით გამოძიების მსვლელობისას დაზუსტდა კვალიფიკაცია და გამოძიება გაგრძელდა სისხლის სამართლის კოდექსის 240 პრიმა მუხლის პირველი და მეორე ნაწილებით, რაც გულისხმობს ელექტროობიექტზე უსაფრთხოების წესების დარღვევას, რასაც მოყვა ადამიანის სიცოცხლის მოსპობა. ქალბატონ ნესტან, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის, მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. ქალბატონ ნესტან, თემატურია და საუბარი აუცილებლად უნდა დავიწყოთ დღეს თბილისის სააპელაციო სასამართლო ადამიანის უფლებათა ცენტრის აღმასრულებელი დირექტორის ადმინისტრაციული სარჩელის განხილვას დაუბრუნდა. ეს სარჩელი 2017 წლიდან განიხილება თბილისის მერიისა და წყლის გამანაწილებელი კომპანიის წინააღმდეგ. მაყურებლისთვის უფრო ცხადი რომ გახდეს, საუბარი დაიწყოთ სწორედ ამ სარჩელის წინაარსით და დღეს რა რეალობაა, რა გამოიკვეთა პროცესზე. დიახ, ადამიანის უფლებათა ცენტრი და მისი აღმასრულებელი დირექტორი ალექსანდრე კიტიშვილი 2017 წლიდან მიმდინარეობს დავამ სარჩელთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ალექსანდრე კიტიშვილის შვილის, ცოდნის კიტიშვილის გარდაცვალების ფაქტს თბილისის ზღვაზე, ეგრეთ წოდებული ჩანჩქერის მიმდებარე ტერიტორიაზე. სამწუხაროდ, ძალიან სამწუხარო არის თბილისის მერიის პოზიცია ამ სასამართლო პროცესებზე. სასარჩელო მოთხოვნას წარმოადგენდა უსაფრთხოების ნორმების დაუცველობიდან გამომდინარე გარკვეული ბანერების განთავსება, სადაც იქნებოდა მითითება თბილისის ზღვაზე, აი, სიცოცხლისათვის საშიში უბნების შესახებ, ასევე
Rasmaunda, Gaptile, Bagamaptile, Belibanere, Vicnevo, Daganta, Sebuli, dar și Musazuli este teritoria, Radgan, Dasul, Opiliu, Aim, Ahalda, Debisitul, Romlevit, Aiam, teritoria Ze, Hudevodne, Niserum, Arenairi, Paneri, Mat, Targauli, Miti, Tebitrom, Banau, Bagdaruli, Arhudevodat. Robert Sukar, Aunis, Neoliata, Schwimmetic, Ida, Miumartet, Sarca, Marlos, Intro, Ida, Hemte, Cel Deba, Estave, Biraudem, Ironi, Ulicarum, Daikos, Vilici, Stakala, Kosasa, Marlon, Brodesa, Dagma, Kopila, Čveni, Mothovna, Banere, Vistanta, Sebastian, Dagma, Širevit, Haseve, Šemus, Sebastian, Dagma, Širevit, Tvilici, Meria, Mest, Kada, Svatile, Bagasa, Čivrasa, Lacio, Cecic. Da, dreptul stare, da, i-am sătulit gândurile de tapii, va mătul, când mări se scunde, da, sătulul bolie, da, da, toate ele bănați lobriu, zilele sănătate trebuie bănați ușii, vina i-a dat tulidit rom, auzile beliari, ignorăm asupra de globa, vostul zismeri amase de GDP, da, măt mult, iot garbaule finanțuri, gada săhadi stați srebat. Mitu prorom Alexandre Tsketishvili Gandrafa, amestan dakavshirebit aris shemdegi rom Tbilisis territoriaze moetqos Parkur Parki, Tsodne Tsketishvilis sakhelobis da chven amas morigebis kutvit araetkhel tavazobdi Tbilisis meria. Moraluri zianis, dacă se dăiește pe saubari, tocmai în bravali, ali tactic, dat moraluri zianis, dolarom, agnistul teritoriu, zet, pilsis, alfa, sau se vrea să odăbui centri, minde baret, sa dat arăti tragedia, dat el, da, dar omul sigur, zona, dar este odăbui sam suharod, ak, damunt, azebuli, o gama, filebeli, am salavi, nici nebi teritoriu, zet. Dacă se e bază, s-a celi equalis inept moraluri zianis. Dacă este bisanez gaură bisnetos, ai am sac itis misne lobaze rom guitra, sat omaris, mscav și dau bistros, ored moraluri ziani, sanez gaură bis, sac itis mhedu lobaște mirebat. Diac orive cu trip zalian nișne lovania, pirueli gama vtilebeli, banere bisnantav se baris, auzilebeli, vina i da nahal da vedep mivat odat informația, da aremato ahal da dos mosahle obat condet informația, sa afteșem ceali teritorii și sahe, raci e heba moral urzian zanat gaure, va znamaz ratkma, da principul nișne lova afteșem, vina i da un picrotrom. Auzilebeli am harem gaitavisos, Pasuhis Devlobis arsebobă, maciorii finanțuri cu tritați rodeteți mat gargăului pe adăsa hadis gadahta măuțe. Mitu proro rodeteți gavitualiți inept trevandel procese tvinisis meria skonda șemdegi pozițiarom. Ar arsebob, stac anum devlo norma, romelic titkos da mat daalki trept, usaptuavis norme vis dațuas, gargăului ichnebez banere vis gantavseba gama ptilebel mișnevi da ase șemdeg, dat liandrom ar gaciniat Tbilisis meria tamisi valdebuleba, da, chemtvisat namdulad ironiuli iqo dges mati pozicia amastan dakavshirebit, rodesats movisminet, mit upro rom kanomdevloba adgilobrivi tvismartelobis shesakheb pirdapiri tvalisinets rom Tbilisis munitsipalitetis meriam uda ganakhorcielos mosakhleobasan ertad qvela iskmedeba, romelis kanonit ar ari agrzaluli da mosakhleobasatvis aris saciro, mit upro rom saertashevisto praktikas ez tu gavitvalisinebt. Oricum, Tbilisis municipalitetis meria, gamodis ispasuhisgeboleli piri, romelits valdebulia izvrnus sakutari mosakhleobis usaptsxoebas. Tumsa drots sparialobas urebs. Diaq, pasuhisgeblobis natsilze daitsqet saubari da qoveli samtsuharo daraerti mskavsi tragedia gvaxsendeba sakartvelos svalsva regionshi matchoris batkungsits mokhtari tragedieebi, rodesats pasuhisgeblobis საკითხზე საუბრობს მოსახლეობა სამოქალაქო სექტორი, თუმცა პრაქტიკაში როგორ ნაწილდება ეს პასუხისმგებლობა, როგორც სამართლებრივი, ასევე პოლიტიკური ეს საკითხიც რომ მიმოვიხილოთ, სწორედ იმ ტრაგიკული მაგალითებით, რაც გვაქვს და რაც დაგვიგროვდა წლების განმავლობაში. Სამწუხაროდ რეაგირება იწყება უკვე მომხდარ ფაქტებთან დაკავშირებით, როდესაც თუნდაც საზოგადოებას საუბრებთ ამაზე, მიმართავთ ადმინისტრაციულ ორგანოებს, მოვითხოვთ გარკვეულ წილად ქმედების განხორციელებას, მაგრამ სამწუხაროდ გადის გარკვეული დრო და ჩვენი წერილებით გარკვეულ მოქმედებას. Ერთი არის, რომ კანონი უნდა იყოს სრულყოფილი და ყველა შემთხვევაზე მორგებული, ასე რომ ვთქვათ, და ამსახავი, თუმცა ერთია, რომ კანონი გვაქვს და მეორე არის, რომ არ სრულდება რეალობაში ეს კანონმდებლობა.
იგივე თუ ჩვენ ვაგის პარკის შემთხვევაც გავითვალისწინებთ, აქ მარტო კანონმდებლობის არსებობაზე ვერ ვისაუბრებთ, მაშინ როდესაც ფურცლებზე ყველაფერი თითქოს დაწესრიგში იყო, ყველაფერი გამართული იყო, მაგრამ რეალურად არაფერი არ იყო ის გაკეთებული, რაც ჰქონდათ ასახული წერილობით, ხო? ამდენად ეს ორივე სფერო არის ძალიან მნიშვნელოვანი, ერთი კანონმდებლობა ჰქონდეს სრულყოფილი და გათვლილი ასეთ შემთხვევებში და მეორე ეს არის ის, რომ რეალობაში სრულყოფილად ხორციელდებოდეს პრაქტიკული მუშაობა იმ ორგანოების, რომლებსაც ევალებათ უსაფრთხოების ნორმების დაცვა. მაგრამ ჩვენ თუ მივიღებთ იმ სურათს, რომ ეს ადმინისტრაციული ორგანოები თბილისის მერია იქნება თუ სხვა ქალაქების მუნიციპალიტეტები, ასეთ შემთხვევაში და პოზიცია ექნება ის, რომ არ არის მათი ვალდებულება ქმედების განხორციელება, ჩვენ სამწუხაროდ კიდევ არაერთ ასეთ საგადასწერო შემთხვევას მივიღებთ. ქალბატონო ნესტან, ასევე საინტერესოა მსგავსი შემთხვევების დროს რა მუხლებით იწყება გამოძიება და შემდეგ როგორ გრძელდება ეს საქმეები, რა მუხლებით, როგორც ცნობილია, ამ ეტაპისთვის გამოძიება დაწყებულია სისხლის სამართლის კოდექსის 240 და 240 პრიმა მუხლების მიხედვით დაკავებულია 9 პირი, რომ შეაფასოთ ერთგვარად სამართლებრივი კუთხით და რა მოლოდინები გაქვთ საქმესთან დაკავშირებით. აუცილებლად უნდა შევეხო წინა შემთხვევებს, მათ შორის ალექსანდრე ციტიშვილის შვილის საქმესთან დაკავშირებით წარმოებს სისხლის სამართლის საქმეს, როდესაც მუხლი აქამდე ძალიან პრაქტიკაში დამკვიდრებული იყო, რომ იწყებოდა სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით, რომელიც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობდა და რეალურად შემთხვევას არაფერი საერთო არ ჰქონდა თვითმკვლელობასთან. და სათამართლო პროცესებზე ჩვენ საწინააღმდეგო ცდილობენ ეს გამოიყენონ, რომ თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით იყო დაწყებული და არავის ბრალეულობა არ იყო გამოკვეთილი. აქ იმასაც აღნიშნავთ, რომ როდესაც 115 მუხლით იწყებოდა საქმის წარმოება, მიმდინარეობდა მხოლოდ ამ კუთხით, ასე რომ ვთქვათ, ანუ ვინმემ ხომ არ მოახდინა გარკვეული ზემოქმედება და თვითმკვლელობამდე მიყვანას ხომ არ ჰქონდა ადგილი, მაგრამ არც ერთი საგამოძიებო მოქმედება არ ტარდებოდა იმ კუთხით, ჰქონდა თუ არა უსაფრთხოების ნორმების დაუცველობა და რომელიმე ადმინისტრაციული ორგანოების გულგრილობას კონკრეტულ შემთხვევაში. ამ კუთხით არაფერი არ კეთდებოდა. დღევანდელ შემთხვევას ოდნავ განსხვავებული ხასიათი აქვს, როდესაც საზოგადოების ერთგვარი ზეწოლით, ასეთი ერთად წარდგენილი პოზიციით და აქტიურობამ გამოიწვია ის, რომ იძულებული იყვნენ გარკვეული ნაბიჯები სასწრაფოდ გადაედგათ, თუმცა ვფიქრობ, რომ ესეც არ არის საკმარისი, მაშინ როდესაც გარკვეულად ქვედარგოლების გამოვლენით იწყება საქმე. და აუცილებლად გამოძიებამ პასუხი უნდა გასცეს საზოგადოებისთვის ნათლად, რამდენად მიუძღვის ბრალი ამ 9 პირს. არის მათი ბრალეულობა თუ ეს არის მხოლოდ მოჩვენებითად გამოვლენილი პირები, რომლებიც გადაფარონ, ასე რომ ვთქვათ, საზოგადოების აქტიურობა. ქალბატონო ნესტან, ასევე საინტერესოა ერთგვარი გარემოება და გამოხმაურებები, თავდაპირველი გამოხმაურებები, როდესაც 13 ოქტომბერს გაჟღერდა გულისხმობ საქართველოს პარლამენტის დეპუტატის, განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარის გიორგი ამილახვარის გამოხმაურებას, რომელმაც აღნიშნა, რომ არასრულწლოვანი მეთვალყურის გარეშე არ უნდა გადაადგილდებოდეს, შემდეგში ბოდიში მოიხადა ამ განცხადებისთვის და ასევე განათლების სამინისტროდან, როდესაც ცნობილი გახდა ამ ტრაგიკული შემთხვევის შესახებ, განათლების სამინისტროდან ასევე გააკეთა განცხადება, რომ ბავშვები წასული იყვნენ, არ ესწრებოდნენ საგაკვეთილო პროცესებს. მსგავსი განცხადებები რაზე მეტყველებს და ამ შემთხვევაში შესაძლოა ეს იყოს ამ არსებული სისტემური პრობლემების ნაწილი, როდესაც ერთგვარად ბრალეულობის გადატანა თითქოს ხდებოდა სწორედ ბავშვებზე. დიახ, ძალიან დიდი სირცხვილია ჯერ ასეთი განცხადებების გაკეთება და შემდეგ ბოდიშით მოხდა რომ უწევთ, თუმცა მე ვთვლი, რომ ბოდიში უკვე ვეღარ გადაფარავს ამ განცხადებებს. აუცილებელია გარკვეულად დამპირების პოლიტიკური პასუხისმგებლობა დებოდეს დღის წესრიგში, მაგრამ სამწუხაროდ, როგორც ხედავთ, ასეთი საკითხები არ არის დაყენებული. საერთოდ არა აქვს მნიშვნელობა ბავშვების მიერ რა დარღვევა იყო ჩადენილი, მაშინ როდესაც თვითონ სახელმწიფო სტრუქტურების მიერ აი ესეც დანაშაულს აქვს ადგილი. ბავშვები იქ თამაშობდნენ, ვაკის პარტი არის განკუთვნილი ახალგაზრდობისთვის,
და ძაძეილი გახსნა სწორედ ამას ემსახურებოდა. Და რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა ასეთი განცხადებების გაკეთება და აუცილებელი არის, რომ არ ხდებოდეს, არ რჩებოდეს რეაგირების გარეშე განცხადებები. Kabatonul este un bolos autoreplat unde pitrat, gasul trebuie să nu obosea rețel, caimarta, acția, ale discalet comis motronic, tertuarat politicului, asuhis că globis, se saxe nevla, dar sunt coști, s-a zocat de obi, irtobis, solidarobis, protestis, nisnoloba, scalpit, agadebis, sponsor, rasei gleba, moitana, protestat, asuhis că globis, s-a zocat de obi, fundovani, ceva, tertuarat. Ამეთავ ამაზე საუბარი ცოტა რთულია, ვფიქრობ რომ გამოძიება უნდა იმუშაოს გამჭვირვალედ, საზოგადოებას მიაწოდოს ყველა ხელთასებული ინფორმაცია, გამომდინარე საზოგადოებისთვის დიდი ინტერესთან გამომდინარე, თუმცა აქ ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება აუცილებელია პასუხი გაეცეს თუ რომელი სტრუქტურები იყვნენ ქართული ამ სამუშაოების შესრულებაზე და როდესაც აქ საუბარია უკვე მერიაში sistemul problemelor, de ce ai să-ți amușauți, e bare benisie romare, ne-ai și nemulțumit să amușauți, e chiar dar de bărat cum au, dar orgoare, pasul cu ziua globală, unde o stau bari, e să am atlebi, pasul cu ziua globală, dacă am o zi, v-aș vrea copilul adună ce are martos, mă gream, au și le velia, vi s-au vrut politicul pasul cu ziua globală, gardul zilat, plin, am dulat, da, dar mi-e problemă, dar ține trit, mi-e cine strom, unde a dat tip politicul, pasul cu ziua globală, s-a chitrit, trebuie să-i municipalitatea, mi-e risc mima. Mădloba, Kabatonul Nestan, Chartistris, Nestan Londari, Adamies, Uplebata Centris Juristi, Ita Directoris Muadgile, Juridiul Sak, Eclepsi, O, Chanis, Umaris, Saubrobit, Sistemuri, Probleme, Bis, Sesaheb, Intragedie, Bis, Sponsor, Rasat, Samet, Octombers, Felix, Kondab, Adgili, da, unde a dat-o de tahla, Gazem, Semdek, Temazem. Samet, Octombers, Eurosaptos, Saparlamentul Asamblea, Miro, Rezoluția, Romosit Rusetii teroristul regima Dariara. Ati octombrie dan masobrivi tavdasmabis samiznia samdeime ukrainului kalaki matchoris Kievi, Romosat titkvis nasevari წლის განმავლობაში აღარ უტევდნენ. Putinna masobrivi shekerobi Qirimis khidze apetkebis sapasukhod daasakhela, tumtsa akve aghsanishnavia ukrainuli samkhedroebis tsinsva frontis khvaze ris შედეგადაც პუტინმა უკრაინის 4 ოლქში ეგრეთ წოდებული რეფერენდუმი ჩაანიშნა და ბირთვული იარაღის გამოყენების საფრთხე თვის პერსპექტივა დააბრუნა. პუტინმა უკრაინის ანექსირებულ ოლქებში საომარი მდგომარეობა გამოაცხადა, პარალელურად განაგრძობს სარაკეტო შეტევებს უკრაინაზე. ზელენსკის განცხადებით 10 ოქტომბრის შემდეგ რუსეთმა უკრაინის ენერგოსადგურების 30% გაანადგურა, რაც ქვეყნის მასშტაბით ელექტროენერგიის გაცვლას იძლევს. Europul Comisiei președinte Ursula von der Leyen susține că ucrainenii creează ucrainii samokhalako infrastructura de tavdasmas omis darnashaula dafasebs. Tven temaze saubars galavtsrebt Politikis Institutis umtsros analitikostan Nino Samkharadzestan ertad. Nino pirdapir etersis samogvertsdeba. Nino gamarjoba, madloba gadatsamashi monatsileobistvis. Salabi maaqoreba. Nino, საუბარი უნდა დავიწყოთ სწორედ 10 ოქტომბრის შემდეგ უკრაინის მიმართ განხორციელებული სარაკეტო იერიშების შესახებ და ერთგვარად გარდა იმისა, რომ უკრაინის ქალაქები იბომბება და მშვიდობიანი მოქალაქეები არიან საჰაერო იერიშის სამიზნე, ასევე საჰაერო იერიშის სამიზნეა სტრატეგიული ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურული ნაგებობები, ენერგეტიკული სამხედრო საკომუნიკაციო ინფრასტრუქტურას ესმის რუსეთიდან რაკეტები. Რომ დავიწყოთ ერთგვარად შეფასებით პუტინის მორიგი სტრატეგია და ომის ახალი თავი განსაკუთრებით ცივი ზამთრის წინ როგორია და რაზე მიგვანიშნებს? Ამ ეტაპზე რუსეთისთვის პრიორიტეტები ცხადი არის, რომ შეიცვალა, განსხვავებით იმ თავდაპირველი ამოცანებისგან, რაც მას ჰქონდა თებერვლის ბოლოს, როდესაც მან მთელი ეს სიგიჟე, ასე ვთქვათ, წამოიწყო უკრაინაში. ახლა რუსეთის მთავარი ამოცანა არის, ასე ვთქვათ, კომპლექსური, ერთი მხრივ ის ინფორმაციულად და ასე ვთქვათ, დაშინების მექანიზმების გამოყენებით მოქმედებს, როგორც უკრაინის საზოგადოების წინააღმდეგ, ისე ზოგადად უფრო გლობალური დასავლეთის წინააღმდეგ. აქედან გამომდინარეობს სწორედ
strategiul obiectivul de tauda smebic, evis tauda gadaptenevitski, ruagara period, da bombuevs de da laugana hlebul, samukalako, sazgodovist, evrevis. Tramdgar realurat sigurilze, ești la ferit haritavat gatulilia în terorist gaucelebaze, romulmat muguia nebit, stavaraudot, heli unda, șeuthos, rusetism, dar o nabijeps, ucrainist, oficialuri teritorist. Ședare bitupua, mă stau leti treat, savara udot, rusteț, august, dagheg miliam, și întoarce și gulis, cum oporom, amet, abde rusteți samuțana, tavi, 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 controlul s-a extins. Romelii teritoriei bismane aram xolod aiam concret uliomist parglebșii dac arga pact obriuat dac arga aramed ina tlebit ganmalobașii. Acedan galun dinare ai orm xrivad șelebașii uchedut acla rusetei strategias is mats xisim dgomare obașial umbralo damat sarariare. Amitom mats cirdeba ședare bicherbile buli reacția robot colectivuri dasauleti განისე საკუთრივ მობილიზებულ საზოგადოებაში უკრაინის შიგნით და მეორე მხრივ სხვადასხვა ტაქტიკების, აქ უკვე დიდ სტრატეგიებზე ნაკლებად შეიძლება იყოს ლაპარაკი, ტაქტიკების გამოყენება, რომლის რომელდაყნობითაც ის შეინარჩუნებს თავის გავლენას და ყოფნას, ასე ვთქვათ, უკრაინის აღმოსავლეთით. Ცხადია ეს ყველაფერი იმ პირობით, თუ კი ყველაფერი ეს რუსეთის მხრიდან არმივა chimiul an virtual da perspire, dar de aici e fundamentul acestui surat. Nino, e pentru strategia, dar sunt acest forma, asta avem, da sau le pui scurt, ne bismimat, civizam pristin, rusul gazde, tamok ide bule bis pacti, bolot snobe bit, euroca și scurt, ne mam nici nou, ne dorim să medit, și am sire, rusul gazde, tamok ide bule bas, paut hol, momto de bule bze, kada split, mati, gand ha debit, euroca și am omat, ne gand ha debit, sak maut, viri da uștat, tumsa, nici nou, ne kada spatele bai, o, omis arele urad, da, am ola sponsor, am de imediat Nobeli Gahta, Erdogan și Putinis, ერთობლივი ინიციატივა, რომ თურქეთში ბუნებრივი გაზის ჰაბი შეიქმნას. Სწორედ ამ ინიციატივის შეფასებით უნდა გავაგრძელოთ საუბარი, რაც ნიშნავს, როდესაც ერდოღანი პუტინთან ერთად დასავლეთ ყველას მსგავს განცხადებას აცნობს და სთავაზობს, ერთგვარად შესთავაზეს ირიბად ამ გაზის სწორედ ევროპული ქვეყნების მიმართ გაგზავნაზე მიწოდებაზე. De a David Potimitro, zogada de Erdoganis figura am pola pe șiro și a pasat o mită să fie spiruli vedrigan, Turcetia se tuise o ragat snairad pro dasalurida pro rusuli, sagareo politice bizgada cu etis et elias se fac. Tuki is practicul ca o să vrisit garbozila dare chartul ucrainista, gazliere bași, tau dat suiti potențialist gazliere bași, elaze legendarul iacra ce este legal este notarist Bayraktar bisa efectianova rusetis cinavndeg romsets ukrainele bi zarmatebit iqenebnen amaudroulad Erdoganis arunda dakargos is kontaktebi tavistavad ratsmas aqs Putintan iradad da zogada Ankarasa da Moskvos shoris es urtiertobebi iset tsitel khazamde miiqvanas rogo tsitel khazamde Brusselma gaaketa es akedan gamomdinare პირდაპირ ვთქვათ, რომ გასაკვირი არ არის ერდოღანის აქტიურობა, როგორც ამ ეტაპზე რუსეთისთვის სასარგებლო სტრატეგიული განცხადებების გათვალისწინებით, ისე მეორე მხრივ არ უნდა დაგვაუწყდეთ, რომ თურქეთი ნატოს წევრი ქვეყანა არის, რაც ნიშნავს იმას, რომ მას კიდევ უფრო სხვა დონეზე აქვს ევროპულ და ჩრდილოურ ამერიკულ სახელმწიფოებთან ურთიერთობები, ხო, მას აქვს გარკვეული ვალდებულებები სტრატეგიული თვალსაზრისითაც მათ შორის, რის საფუძველზეც ამ წითელი ხაზების გადალახვა ხშირად უჭირს ხოლმე, თუმცა ყოველთვის უახლოვდება, როგორც ეს ახლა მოხდა. ენერგო ჰაბის იდეა მე თვლი, რომ
ჩანასახშივე წარუმატებლობისთვის არის განწირული, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ევროკავშირი იმდენად მობილიზებული არის ყოველ შემთხვევაში პოლიტიკური ელიტა, რომ იმუშაოს ყველა იმ რისკის თავიდან ასაცილებლად, რაც ენერგო კრიზისთან არის დაკავშირებული, თავიანთ ინდივიდუალურ ქვეყნებში თუ უფრო ფართოდ კავშირის დონეზე, რომ ამ შემთხვევაში არც ერთი ჰაბი არ შეიძლება ამ ყველაფრის საპირწონე გახდეს. Ეს ჰაბი მოდი ვთქვათ ალებში, იმიტომ რომ ჯერ ესეთი რამ ჯერჯერობით არ არსებობს, არც რამდენად ადვილ პროექტად ხედავენ თავად ანკარაში ამას, თუმცა მე მაინც ვთვლი, რომ ეს პოლიტიკური თამაშების და გეოპოლიტიკური თამაშების ნაწილი უფროა, ვიდრე რეალური პროექტის პერსპექტივა. Კიდევ ერთხელ ვამბობ იმის გათვალისწინებით, რომ იმ შემთხვევაში თუ კი ეს ზამთარი ევროპამ მეტნაკლებად გადალახა მშვიდობით და შეინარჩუნა თავისი პოლიტიკური სიძლიერე და პოზიცია მიუხედავად იმ წნეხისა და რისკებისა, რაც მას წინ ელის, დარწმუნებული ვარ, ამ შემთხვევაში უკვე აბსოლუტურად დაკარგავს რუსეთის ფაქტორი ზოგადად და შესაბამისად რუსულ ენერგიასთან დაკავშირებული ნებისმიერი სხვა პოლიტიკური აქტორი, თურქეთი ამ შემთხვევაში ფას და რეალურ ხელშესახებ ღირებულებას. აქედან გამომდინარე ეს პასუხი რო შევარჯამოთ, ამ შემთხვევაში თურქეთისთვის ეს მნიშვნელოვანია იმის საჩვენებლად ევროპისთვის, რომ მას ორივე მხარეს აქვს საგრძნობლად მნიშვნელოვანი კავშირები, როგორც ევროპის დასავლეთის, კოლექტიურ დასავლეთის მხარეს, ასევე რუსეთთან მას აქვს კვლავ ძალიან აქტიური კავშირები, პოლიტიკური ურთიერთობები და აქედან გამომდინარე მას სურს, რომ ეს ყველაფერი დაანახოს ორივე მხარეს. Რაც ერთგვარი სცენარის გამეორება და შეიძლება მივიჩნიოთ, რაც მოხდა ნატო ჩრდილოური გაფართოებისას, როდესაც მან ძალიან მედგარი წინააღმდეგობის გაწევა სცადა ამ პროცესისადმი კვლავ კუნთების საჩვენებლად და აი აქედან გამომდინარე ამ სცენარსაც დავუკავშირებდი თურქეთის უბრალოდ პოლიტიკური წონის გაზრდის პოლიტიკურ სტრატეგიას. Nina, unde dau brundet Ucraina este în tinere oms, da, cu un accent actorebi, da, muc afirebi, se să vom să da, e cred muc afire, ruse și scris, omi s-a mai tapte, moia zreba, iranii, radganet, ore, targetul, erori sucan, spirat, moia zreben, iranii, monetele obas, hei, rani, da, moscovi, uar, openam, e da, pe afire, da, monetele obas, culis, optimone, biscaxanos, sunt haram de metrisit, როიტ ერთი წყაროებზე დაყრდნობით იტყობინებოდა, რომ ირანი მზადა რუსეთს მიეწოდოს ახალი უპილოტო საფრენი აპარატი, ასევე ბალისტიკური რაკეტები. კიევმა ოფიციალურად დაადანაშაულა ირანი რუსეთისთვის დრონების მიწოდებაში და ასევე ირანის ელჩს უკრაინაში აკრედიტაცია შეუწყვიტეს. საინტერესოა ასევე ევროპის კავშირი ირანს სანქციებს დაუწესებს. Ეს ინფორმაციაც გავრცელდა. ეს უკვე საინტერესოა ირანის მონაწილეობის შეფასება და მეორე მხრივ, როდესაც ირანზე საუბრობთ, საინტერესოა ასევე ისრაელის თავდაცვის მინისტრის განცხადება და ზოგადად ისრაელის ჩართულობა, ისრაელის მონაწილეობა ამ პროცესებში. ისრაელის თავდაცვის მინისტრის თქმით, ისრაელი არ დაეხმარება უკრაინას იარაღით, კულება და ისრაელის თავდაცვის მინისტრი უნდა შეხვედროდნენ ერთმანეთს, სწორედ ამ კავშირების და აქტორების მონაწილეობის შეფასება საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება ირანის ჩართულობისა და ისრაელის თავშეკავების განმაპირობებელი ფაქტორების შესახებ. Დიახ, დავიწყოთ ირანით, რადგან კითხვაშიც ირანი დაიწყო ამ სცენარის განხილვა. როგორც არ უნდა უარყოფდეს, როგორც მოსკოვის თეირანი ამ კავშირებს, ეს კავშირები დადასტურებულია და ცხადია, შესაბამისად ირანმა შეიძლება ითქვას, რომ თავისი ადგილი საბოლოოდ დაიმკვიდრა, ასე ვთქვათ, დასავლური სამყაროს საწინააღმდეგო ბანაკში, ასე ვთქვათ, ძალიან ძნელია ჯერჯერობით აი ამ რეგიონს
შედარებით მოშორებულ ქვეყნებს, რომლებსაც აქამდე მნიშვნელოვანი პოლიტიკური პოზიციები არ გამოუხატავთ, მათ რომელიმე ბანაკში ყოფნაზე საუბარი, თუმცა ირანზე უფრო მეტად შეიძლება დარწმუნებით ამის თქმა გამომდინარე იქიდან, რომ მას ისედაც დაძაბული ურთიერთობები აქვს დიდ სტრატეგიულ დიდ დასავლურ მოთამაშეებთან. აქედან გამომდინარე თქვენ ახსენეთ, რომ ევროკავშირმა მას დაუწესა პრინციპში უკვე სანქციები, ამისთვის იმზადება როგორც ყოველ შემთხვევაში განცხადებები კეთდება ჯერჯერობით განცხადებები დონეზე ვაშინგტონით, თუმცა არის მოსალოდნელი, რომ ისედაც ხისტი ურთიერთობები, რაც აქამდე არსებობდა ირანსა და დასავლეთ შორის, ეს კიდევ უფრო გამყარდება და შეინარჩუნებს აი ამ კონფრონტაციულ ხასიათს, როგორც აქამდე თუნდაც ისტორიულად ეს იყო. ამავდროულად ირანს ცხადი აქვს ინტერესები, თავის ინტერესები იმ ტერიტორიებზე და რეგიონში, რომელში თავის თავად ყოფნას რუსეთს უნდა შეინარჩუნოს. ეს არის ჩვენი რეგიონი, სამხრეთ კავკასიური აი ეს არეალი, ასე ვთქვათ, სადაც მე შეგახსენებ, რომ რუსეთსა და ირანს თანამშრომლობის ამბიციები აქვთ თურქეთთან ერთად, ცხადია, და აქედან გამომდინარე არ არის ასევე გასაკვირის, რომ მათ შორის აი ამ დიდი გეოპოლიტიკური მოლაპარაკებების თამაშის, ასე ვთქვათ, ნაწილი ხდება სხვადასხვა აღჭურვილობით ვაჭრობაც და ყოველ შემთხვევაში ირანული წარმოშობის იარაღის გამოყენება საომარ ოპერაციებში, რაც თავისთავად პოლიტიკური განაცხადია. მე ნამდვილად ვერ ვიტყვი, რამდენად საომარ სცენარზე ეს მნიშვნელოვან ფუნდამენტურ გავლენას ახდენს, თუმცა პირველ რიგში ამას უნდა შევხედოთ როგორც პოლიტიკურ განაცხადს, რომ ამ შემთხვევაში ირანმა თავისი ადგილი დაემკვიდრა რაღაცა კონკრეტულ ბანაკში, რომელსაც ჯერ კონტურები არ შეუძენია. ალბათ აი ამ იმის მიმდინარეობის განმავლობაში ეს კიდევ უფრო კარგად გამოჩნდება, თუმცა ვექტორი საით არის მისი, ეს უკვე ცხადი გახდა. რაც შეეხება ისრაელს, ძალიან სამწუხარო ალბათ დასანანია ის, რომ ისრაელი ამ პროცესში არ არის ჩართული უკრაინის თავდაცვით საერთო მობილიზებაში, რომელიც სახეზე არის დასავლეთის დასავლური სახელმწიფოების მიერ. აქ ჩვენ უბრალოდ უნდა შევხედოთ ამას ისე, როგორც ისრაელის სიფრთხილეს. მე ასევე შევახსენებ მაყურებელს, რომ აქვე არის სირიის კონტექსტი, სადაც რუსეთთან გარკვეული სივრცის დატოვება ამ მიმართულებით ქვეყნებს აწყობთ. ამ შემთხვევაში მათი ინტერესები ბევრად უფრო ორიენტირებული არის ზოგადად ახლო აღმოსავლეთზე და იქ არსებულ რისკებზე, სადაც რუსეთი ასე თუ ისე ჯერჯერობით არის წარმოდგენილი. სირიიდან სირიულ რესურსს, თქვენ როგორც ვიცით, რუსეთი იყენებს უკრაინულ ოპერაციაში სამხედრო კონკრეტულ ოპერაციების შესრულების დროს ძალიან აქტიურად. ყოველ შემთხვევაში ამის ნიშნები ახლა გამოჩნდა. აქედან გამომდინარე ისრაელიც და ირანიც ამ შემთხვევაში სხვადასხვა კონტექსტით, მაგრამ საბოლოო ჯამში ორივე ერთად ორიენტირებული ახლო აღმოსავლეთში იმ თავიანთი ძალთა ბალანსის შენარჩუნებაზე ან გაუმჯობესებაზე, რომელიც დღეს მათ აქვს. აქედან გამომდინარე არც ამ შემთხვევაში არც ეს არ არის გასაკვირი, რომ ისინი ცდილობენ, რომ რუსეთს და მის მოქმედებას ამ ეტაპზე დააკვირდნენ უფრო ყურადღებით და ისინი თვლიან, როგორც ჩანს, რომ ეს თუფუნება ასეთ ქვეყანას არ აქვს იმისა, რომ თავსახად რუსეთის საწინააღმდეგოდ მობილიზებულ დასავლურ ბანაკში გაერთიანდნენ. თუმცა პოლიტიკურად აღარაფერს ვამბობ აღჭურვილობის თუ დახმარების თუ სხვა ტიპის რესურსის მიწოდებაზე უკრაინისთვის. Нино, მადლობა საკითხების ძალიან მიმოხილვისთვის. კიდევ რამდენიმე თემა მნიშვნელოვანი, თუმცა შემდეგი ეთერებისთვის საქართველოსთვის გადავდოთ. ნინო სამხარაძე საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის პოლიტიკის უმცროსი ანალიტიკოსი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით უკრაინაში მიმდინარე ომზე, სარაკეტო თავდასხმებზე და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე. ახლა კი შემდეგ ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. 2020 წელს საქართველოს
Parlament ma miro canonis cercudulis sesadzrobobis mkhone pevta uprebata datsis sesakheb romlis mikhedvitats bevs svasakitsan ertad quratsoba gamakhulda cercudulis sesadzrobobis mkhone pevta samouqidebeli tskhovrebistvis autsilebeli pirobebis tekhnaze ert-erti aseti komponenti dakavshirebulia personaluri asistentis momsakhurebit sargeblobastan rogorc canonsia ganmartebuli personaluri asistentis servisi es aris servisi romelis სათანადო დახმარებას უწევს ფესკუდული შესაძლებლობის მქონე პირს დამოუკიდებელი ცხოვრების ხარისხისა და საკუთარ ცხოვრებაზე კონტროლის გაზრდაში, განათლების მიღებისას, სამუშაო ადგილზე, საჯარო სერვისების სარგებლობისას ან ყოველდღიური საქმიანობის განხორციელებისას. საქართველოს სხვადასხვა რეგიონში პერსონალური ასისტენტის მომსახურების სარგებლობის პროგრამა საპილოტო რეჟიმში უკვე ფუნქციონირებს. აჭარის რეგიონი ერთ-ერთი ასეთია. Batumში მომსახურებით მიმწოდებელი ორგანიზაცია ბათუმის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრი თომა კაკაბაძესთან ორგანიზაციის ხელმძღვანელთან ვისაუბრებთ თემის დეტალებზე ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება თომა მოგესალმებით მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის სამშვიდობისა ეს მოგესალმებით მოგესალმებით ტელემაყურებლებს და ძალიან დიდ მადლობას გეტყვით აღნიშნული თემით დაინტერესებისთვის მართლაც აქტუალური სტატისტიკა და მადლობა თქვენ. Თომა, კანონი როგორ ხედავს პერსონალური ასისტენტის ფუნქციას ეს მაყურებელს ფორმალურად ასე ვთქვათ ერთგვარად გავაცანით უფრო მეტი რომ გითხრა ზოგადად რას და რა ფორმით შეუწყობს ეს სერვისი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სრულფასოვან ცხოვრებას. Მადლობა კითხვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ერთი მხრივ კანონი არეგულირებს ამ ყველაფერს და კანონი გვაძლევს დაკისრებს, ასე ვთქვათ, დაკისრებს ხელისუფლებას, ვალდებულებას, რომ გააჩნდეთ ვთქვათ მუნიციპალიტეტებში პერსონალური ასისტენტის პროგრამა, რაც იმას ნიშნავს, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის გამარტივდება ყოველდღიური ცხოვრება. ეს იქნება სწავლის პერიოდში დახმარება, განათლების მაღალსაფეხურზე დახმარება, ეს იქნება დასაქმების პროცესში დახმარება. Უბრალოდ ყოველდღიური აქტიურობები, რაც აქვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს, შეიძლება ნებისმიერ აქტიობაში მოხდეს პერსონალური ასისტენტის ჩართვა. ეს ნიშნავს იმას, რომ მარტივი ენით თუ განვარტავთ პერსონალური ასისტენტის პოზიციას, თუ რას ნიშნავს და რა ვალდებულებები აქვს, ნიშნავს იმას, რომ იმ სურვილების განხორციელებაში ეხმარება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანს, რომლის განხორციელებაც მას ამა თუ იმ მიზეზთა გამო არ შეუძლია. ეს იქნება გარემოდან გამოწვეული, ეს იქნება საზოგადოებისგან თუ კანონისგან გამოწვეული შეზღუდვები, ხო? ამ ყველაფერს განხორციელებაში ეხმარება. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ეს ოჯახურ მდგომარეობაზე უკეთესად აისახება. ეს ნიშნავს იმას, რომ მაგალითად ინს არის ამ ეტაპზე არა ფორმალური პერსონალური ასისტენტი, მაგალითად ოჯახის წევრი, დედა, მამა და ძმა არ აქვს მნიშვნელობა, ამ ადამიანებს ძირითად შემთხვევაში უწევს საკუთარი ცხოვრების და საკუთარი კარიერის და საკუთარი ინტერესების დათმობა, ასე ვთქვათ, ოჯახის წევრისთვის, რომ გაუწიონ პერსონალური ასისტენტი, პერსონალური ასისტირება. Და ეს პერსონალური ასისტენტის პროგრამა, რომელიც იქნება სახელმწიფო დაფინანსებით და 2025 წლიდან ყველა მუნიციპალიტეტს უნდა გააჩნდეს მსგავსი ტიპის პროგრამა, მოგვცემს შესაძლებლობას, რომ ოჯახის წევრების დრო გამოვათავისუფლოთ და არ იქნენ ისინი მიზეზული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების რაღაც საჭიროებებს, არამედ მათ ქონდეთ საკუთარი ინდივიდუალური განვითარების შესაძლებლობა, დასაქმების შესაძლებლობა თუ სწავლის თუ ასე შემდეგ და ოჯახები უკეთესი, ოჯახებში უკეთესი ეკონომიკური მდგომარეობაც იქნება თუ არ იქნება ამ ადამიანთან მიმაგრებული ადამიანები, ეს ადამიანები დასაქმებიან ან განათლებიან და ასე შემდეგ ჩაერთვებიან სხვა საზოგადოებრივ აქტივობებში, რომლებიც უფრო მეტ შემოსავალს შემოიტანენ ოჯახში ერთი მხრივ, მეორე მხრივ სახელმწიფოში მეტ გადასახადს შეიტანენ იმისთვის, რომ თუნდაც მსგავსი ტიპის სერვისები დაფინანსდეს, იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები არ იყვნენ დამოკიდებულნი ოჯახის წევრებზე. როდის ძალია ოჯახის წევრს, როდის არ ძალია. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია.
programa, ახლა საპილოტ რეჟიმშია და ერთგვარად სწორედ იმ აზრის განვითარებას ახება, რაზეც საუბრობდით. Საინტერესოა რა ეტაპზეა ეს პროგრამა, ამ ეტაპისთვის რამდენი პერსონალური ასისტენტია ჩართული და როგორ ემზადებოდნენ ისინი ამ პროგრამაში მონაწილეობის ვის ასე საინტერესოა ვის მიერ მომზადდნენ და რაც ალბათ ძალიან აინტერესებს ჩვენს მაყურებელს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ერთა რომელ კატეგორიას აქვს ახლა შესაძლებლობა რომ ამ პროგრამით ამ სერვისით ისარგებლონ. გასაგებია, მადლობა კითხვისთვის, საინტერესოა. პროგრამა შემუშავდა 2019 წელს კიდევ 20 წლისთვის უნდა დაწყებულიყო ეს პროგრამა, მაგრამ მოგეხსენებათ პანდემიური ვითარებისა და ამის გამო შეფერხდა ეს პროგრამა და 2021 წელს მოხდა მხოლოდ პერსონალური ასისტენტების გადამზადება. მერიამ ითანამშრომლა ორგანიზაციასთან, ასოციაცია ANITA, რომელმაც უზრუნველყო პერსონალური ასისტენტების გადამზადება, ასე ვთქვათ, და მერიას ჩავარდა გადამზადებული 12 ასისტენტი, რომელიც იყო მოთხოვნაში, ასე ვთქვათ. აქედან გამომდინარე, მერიამ ეს პროგრამა შეიმუშავა საპილოტეთ, ზუსტად თბილისის გამოცდილების საფუძველზე. მანამდე არ არსებობდა არც სტანდარტები ამ მიმართულებით და არც რაიმე სხვა ტიპის გამოცდილება ახლომახლო რეგიონში, გარდა თბილისისა. თბილისის გამოცდილება იყო მსგავსი. საპილოტე თბილისში ზუსტად ასე დაიწყო, ანუ რამდენიმე ეკლით მოსარგებელი ადამიანისთვის იყო და ბათუმის მაგალითი იყო. პროგრამაში შევიდა 12 ეკლით მოსარგებელი ადამიანის გათვალისწინება მოხდა, რომელსაც შეუძლია პროგრამაში ჩართვა წლის განმავლობაში და ეს 12 ეკლით მოსარგებელი ადამიანი ძირითადად უნდა იყოს ყოველდღიურ აქტივობებში ჩართული. ეს იქნება დასაქმებული იქნება თუ განათლების სისტემაში იქნება ჩართული, თუ სხვა ტრენინგები ან გადამზადების სხვა კურსები ან სპორტის მიმართულება ან კულტურის მიმართულებაში ყოველდღიურად ვისაც ესაჭიროება და ხელი ეშლება საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართულობაში, აქედან გამომდინარე დაინიშნა ასე ვთქვათ და განისაზღვრა კრიტერიუმად ეტლის მოსარგებლე ადამიანი, რომელსაც უფრო მეტი შეზღუდვა აქვს გარემოში გადაადგილების კუთხით, თუ სივრცეებში შეღწევის კუთხით, აქედან შეერჩა ზუსტად. ამიტომ ეს პროგრამა, ანუ წინასწარი მოლაპარაკების საფუძველზე ცხადია, რომ პროგრამა მომდევნო წლებში უნდა გაფართოვდეს და 2025 წლიდან ვიცით, რომ კანონით უკვე ევალდებულებათ, მაგრამ 2025 წლამდე ბათუმის მერიამ საკუთარ თავზე აიღო ეს პროგრამა და ისთვისაც მადლობას ვუხდით ჩვენ, რომ აყვნენ, ასე ვთქვა, ჩვენს ინიციატივაში და მხარი დაგვიჭირეს, რაც ძალიან კარგია, თუმცა აუცილებელია, რომ სამიზნე კატეგორია გაიზარდოს, ასე ვთქვა, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კატეგორია და მხოლოდ ეტლის მოსარგებლეებზე არ იყოს ეს პროგრამა მომდევნო წელს და ასევე, რა თქმა უნდა, გაიზარდოს ასისტენტების რაოდენობა. იმისთვის, რომ რაც მეტი იქნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ასისტირების საჭიროების მქონე ადამიანი, შესაბამისად მეტი იყოს ასისტენტის სამმართველობის. ამაზე მიმდინარეობს მუშაობა და დარწმუნებული ვარ, რომ მომდევნო წელს უფრო უკეთესი კი არა, უფრო მეტ ადამიანს მოიცავს ეს პროგრამა და მეტად განსხვავებული შეზღუდვის მქონეებს შეუწყოს ხელს, რომ ჩაერთონ საზოგადოების ცხოვრებაში, დასახმდნენ და ეს ერთგვარი მოტივაცია იყოს თქვენისთვისაც, რომ თომა, საინტერესოა ერთგვარი დაიწყო უკვე წინა კითხვის ფარგლებში საუბარი იმის შესახებ, თუ რა დოზით იქნება ჩართული პერსონალური ასისტენტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის ცხოვრებაში. აქვე საინტერესოა და ალბათ ჩვენს მაყურებელსაც აინტერესებს, თუ რა გავლენა ექნება პროგრამის მოსარგებლე პირს, რამდენად პირის გადაწყვეტილებებზე რა გავლენა ექნება პერსონალურ ასისტენტს, მაგალითად რაც შეეხება დოკუმენტების სარგებლობას, საბანკო გადარიცხვებს, საოჯახო საქმეებს თუ სხვა. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს მოიცავს პერსონალური ასისტირება და დამოუკიდებელ ცხოვრებაზე როცა ვსაუბრობ, ერთ-ერთი მთავარი გოლი არის პერსონალური ასისტენტის
servisi, mi-aș fi spus, Sustat amasculi sponsor, este arido. Arcevani sau istoclubul condesiso, tânăs orumclubian atunci de staus, tânăs orat atunci de staus, spastanda aricos ta cea gruli mișcămoro, măsă arăscăte bărșe uștia arăscare moro de mișcăm. Țuieni practic îi dângam din are, teori adamian, chiar tu am programaș, format i adamian, chiar am de nimic, salian argiște de gheviafta, este adamian ebi. Ufro da ufro vitardebian da ufro da ufro naklebad arian ojakhebze damokidebuli ufro da ufro metad tavdajerebulat tsnoben tavs metad meti motkhovna gaushta svada sva servisetse tsdomashi imitoro personaluri asistenti aris programa romelis sva momijnave ragat servisebis sanitarebasats utqobs khels imitoro automaturat tkeba ragat motkhovnebi amitom shekhutuli shesadlobis khoni adamianebistvis es aris etkuari Tam uk ideblobis khariski, pravici 1000% kazrda, sada sarereva aravin ojakhis tsevri da masak tavisklad garatsvetlebis miqebis shesadlebloba, unda bankshi tsava, unda kortsheshi tsava, unda dabadebis gze tsava, unda restoranshi, kinoteatrshi tsava da visan ertadats unda tsava. Chota ukherkhulia kholme, rotsa ojakhis tsevtan ertad midikhar, tundats paemanze, kho, zalyan ukherkhulia, rotsa ojakhis tsevi gakhlas. Amito Personalul de asistent i-a zis Adamiani, romelis, e cum ar avea la persoană, ca de ce era cu ce era cu ce era. Tama Bos, Ithaus, Kwan Arsenet, Oriatos, Ustahutis, Ustahutis, programul Gwala Municipalitatea Swiss, Iknebaham, Satomi, Saint Ersua, Amgerad, Mholod, Batmushin, Schaurabi, Sesudul, Sesadrobov, Kone, Irebi, Responsargebleb, Irebi, Sesleben, Monet, Leobas, cu Squa, Ahlo Municipalitatea, Bidena, Sesudliat, programul Sweet Hartwa. Da, ASV. Cunoașteți răudenoba, am jurat să se duceți o informație. Iri, cum să tu găsești informația? Am programat să găbul bisteți robiți în acest dașobit. Ramdeni să se duceți să se duceți bisteți cunoaște iri gas magazie tăcere regiunii. Iva toma. Adlova, Cristuiz, nu mă stăm dacă aș fi revit o etuvia care mă batomis care mă Garșeam un scaun de adamiane. Tu, Batum și Ara, este registrul fizicul la toate etapele, pentru că Batum este meri, este un lucru care este Batum și registrul adamiane. Adamiane este scaun cu personalul de asistente, acum în continuare, ce în Argo, Batum este un obiectiv de scaun de asistență, Argo, tot le baro, ce au tot ce este adamiane, nu este Ara, este registrul Batum. Tunsa, cu alt informație, da, o altă monatilă, o centru, s-a pilotat, Există de șoa chiar și municipalității, portiel de vam, sau tipic, apelote programa, cum să-i care, adică ce zudua, concretul, care este zudul, ce s-a levelit, categoria de, nevisme, adamia, nici de va se vizi, nici o de vam, însă are ce zudul, ce s-a levelit, am mohut fi adamia, nici handaz muli, da, pauște, vizi, asta tot, nici nici până ce le-o. Am etap de argoax informația, m-am demnut, am venit adamia în șeileva, Monatul de program a fost un program de motocon, standard, au fost informații, dar au fost de adamiani, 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 au adamiani, au fost de adamiani, au fost de adamiani, au fost de adamiani, au Toma Madloba, Dalian, s-a interesat de sasargăblu servisul CSHB, informații gazdiare bistris, Tomac Agabadze, organizația Batumis, Tamuk, de Băliț, Haurăbis, Centris, Campuaneli, Avdost Umrat, da, Guesa Obreboda, personalului asistentis servisul CSHB. Dragi bestii, oțvani bolo hashtag-i, șem de cuțabat, gustat, cametsațe, da, bundăbit, ugle, ahali temăbit, da, ahali hashtag-i, bit, nahomis.